ესე იგი, მოვედით ავეჯის სახლ ვალენტინში, სადაც ვარჩევ სხვადასხვა ინვენტარს. Стумрат варт заликостан. ხუთი, 10 თუ 15, რა მნიშვნელობა აქვს, რამდენი დღე დარჩა? მთავარია, რომ ძალიან მალე თბილისში მოდური სამყარო ძალიან საინტერესო სიახლეებს წარმოგვიდგენს. ჩვენ შევაფასებთ ქართულ დიზაინერებს და ასევე მოწვეული სტუმრების ძალიან საინტერესო ნამუშევრებს. მანამდე კი, რაღაც მა უნდა ისევ და ისევ, ძალიან შრომატევადი სამზადისია და მიუზიკ ბოქსი კი ისევ ჯაშუშობს. დღემდე ჩვენს გეგმებში ატელიე ინფორმალი შედის. საქართველოს მოდის კვირაობამდე დარჩენილი არის სულ რაღაც ორი კვირა და დიზაინერთა მზადება გადასული არის ძალიან აქტიურ ფაზაში. რაც შეეხება საქართველოს მოდის კვირაულს, იგი გამოირჩევა მონაწილე დიზაინერთა მრავალფეროვანი სპექტრით. მაგალითისთვის, პირველ რიგში მინდა ვისაუბრო ატელიე ინფორმალზე, რომელსაც გააჩნია განსაკუთრებით გამორჩეული თვითმყოფადი სტილი და რომლის კოლექციაც უკვე თითქმის დასრულებულია. ძალიან გვინდოდა რომ ყოფილიყო ისეთი მოქმედებში რაღაც, მაგრამ არ გამოგვივიდა ალბათ ეს ჩვენი ხასიათის და გამოხდება ყველაფერი, ანუ ესეთი ქაოტური და ფერადი. წელსაც აი ესეთი ფერადი ქსოვილები გვექნება, მაგრამ მეტად უფრო გრაფიკული ვიდრე ეს პასტელური. წინა კოლექციები პასტელური იქნება. ახალი იქნება ის, რომ ვაკეთებთ ესეთ აქსესუარ სათვალეს, რაც არ გაგვიკეთებია. აქამდე და მე მგონი არც ერთ დიზაინერს არ ქონია მე როგორც მახსოვს. ქნით ქართული პროდუქცია იქნება საქართველოს სათ. საერთო განწყობა იქნება 30-იანი 40-იანი წლების. მაინც ეს ის გარშემო ეს მთლიანი კოლექცია რო ავიღოთ, ეს განწყობა დაკრავს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი დეტალებით, ინფორმალური დეტალებით, რაც არის განსხვავებული, მხარმა ჩამოიწია ამ კოსტიუმში და უკვე მკლავი იწება ქვედა მხრის ქვედა ნაწილიდან. წინა კოლექციებში უფრო ნერვიულობდით, ეხლა რატომღაც უფრო მშვიდად ვართ და ალბათ უფრო გამოცდილება მოგწევს იმ შვიდე. ატელიე ინფორმალის შემდეგ ორი დიზაინერი, რომელსაც დასრულებული აქვს უკვე თითქმის თავის კოლექციაზე მუშაობა, ეს არის პეპელა, რომელიც პირველად იღებს მონაწილეობას დამოუკიდებლად ჯორჯიან ფეშენ ვიკში. და რაც შეიძლება პეპელაზე თქვათ, ის არის, რომ პეპელას გამოირჩევა ძალიან ისეთი მრავალფეროვნებით. იგი ძალიან არაორდინალური დიზაინერია, ძალიან ექსტრავაგანტულია ხშირ შემთხვევაში და ისეთი ფერთა გამის ძალიან ისეთი მრავალფეროვანი წარმოჩენის უნარი გააჩნია. ყველაფრის მიმართულება იქნება ზემოთ. იმიტომ რომ ყველაფერს იზიდავს მიზიდულობის ძალა არა ქვემოთ, არამედ ზემოთ. და ეს ყველაფერი იქნება ესე ზემოთ აწეულად. ესეც არის ერთ-ერთი კოსტიუმის დეტალი პირველის, რომელიც ანუ იქნება ესე მიმართული და ესე იდგება. უკვე ჩვენების დროს, პერფორმანსის დროს და ანუ სულ ესეთი დეტალები იქნება ჩემს პერფორმანსში. რადგანაც პერფორმანსის სახით არის, იქ მოხდება ბოლოს ისეთი რაღაც, რაც ჯერ არ ვიდა რომ თქვა და თვითონ იქ ნახონ ყველა. მრავალფეროვანი კოსტიუმია და კაბა და მომწონს ძალიან, კომფორტულიც არის. გააჩნია ვისთვის როგორ, ჩემთვის არის კომფორტული. Yes, I got my swagger back.